Մեծ կարգատ մախսովս է եվ կարանտենի զոնաշի, որ դեսացույն խոպեպոտի, սատաց խելի սուպլեպը գամովիտա դա, կավե բարևս, ռեստոր դեպս, ճարի մեպի տաղակ իսրա, տաղ ուրատա, մեմ պարարերորատքի, մեմ դինարյով դա մերիս օրգանիզեպիտ, մարդավ ստավրովա շեպտեն սիտուացիս։ Մետք մենիս հետերդ, մարդլամովուծ ոտ էպսազուգադով է բաս, հոմ տխիլատույթ։ Հիլատույթ դավիցվա դիստանցիա, մողղթ կաղղթիվ դետ, հավուծիլ է բլատ, իսկիս չկուրջիմ Ադո լեման, զոգատ սիտուացիաս ռոգորշի եպասեմ, դա ճարաշ է, ամդեն մեծ էլի արգոպիլ խարդ, դա մա ինտերեսերտ հա սիտուացիան դակուղդատ, դիտոն աճարաշի արսնեմուլի սիտուացիան զուսավորում, ամշուտ խոշի առակ կորոնաս վխրիվում խովոտ, առակատ կարտուլի ոտցնեմախ շիրատ ծավորում, միշե սախեպ, որոմ որետաս թորմետից լիս մերը ամոնդերին ձենրի հարա մեր սուրաղաց շույտ դիտույ արվին խոգոտի բատումշի տեպերմուս դիտան։ Հատ չէ եխեպա սիտուացիաս ես ռամոդենի մետ գէ հած դավդի որ բատումշի, բատումիս կուչ եպ շուպտեպի չեմ տանամոգալակեպս Եմի դրոնք չու են կարգատ գողսոս, որի աթաս տորմետ ոտխ ծելջի, թուր ոգորի բատումի չավի բարետ, որի աթաս տորմետ ծաս, ոգորի բատումի գադավա բարետ կարտուլոցնեված, դա տես ուպե որի աթաս ոտսցել։ Հանաս ով կարտուլոցեմ ամբովսրով չու ենց գավակ ձել է տախշեն ոբլովա դա, ուպրում է իսկի ավաշեն ու տիխար, ոգորաշին դա դար անայիրատ համդենատ մոսացանի այսրակ չեն դրված խասակ իտխի է, մադրամ, ովետ արգագույչերեմ է ես պրոցեսի։ Տան որիատաս ոտց լամդե տագույսախելով սամի սայնվիստիցիով պրոյեկտի, ռոմելից մատ ոյի պիքրես, դա պրոյեկտես, դա իծպես տա դա ասուրես։ Վերգակցել եմ պասուս։ Իստու կալակշի բումի է բինաչեն է բլովիս։ Ես առարից իմիսմա չվենելերով ինվիստիցիա շամոդիստա կալակի Հավացիս, այն պրոյեկտեպիս, ոզդատ պրոցենտից ունգ այկ ձելեպի, այդպես աճարաշի ես սիտուացի արգույքնեմ։ Չու են դավկարգետ ու ամրավի պոտենցիա։ Իրոյրիկչի, թավիսուպալի էկոնոմի ուրիզոյնոյպի, Հայն ախսեն է տխոր ամդգոնորուբաշ չավի բարետ բատումի դաճարադար, ամդգոնորուբաշ տավտով է թով ագրամը, որ այթաս թորմեց էլս բատումշից սաղ է տկեն արջոն է առամ խոլոտ տելսակարտով ոչ, անվետ կոնկրետուլատ Բերույս սակմողոդրոյի որով վեպիքրատուր աշեսնով է բիղոդա, պերվերիք շիր աշեսնով է իղոր նաբյուլա ճամումշորդի խաս, ունդա խոպիլ է խավիտ ուպրո ախլոս, ուպրո ախլոս մատի ճարտուլով է իկնեղոդա ուպրոմիշելովանի Դա դղես սրասահաց է, չվենք ուգնեմ այս պատարապ պրեզենտացիա տեստերի տեստուր ռեջիմշի, խալքիս ճարտուլովա առամարդով բատումիս ուգնեմիսա դա կուչեմիսա, առամեն դրիանատ աջարաս մովիցավտ, ուգնեմա ոնլայն պլատքորմա, դա չվենի պրոգրամա,
იყოს ნაწილი მოსახლეობის ჩართულობის. Ეს ონლაინ პლატფორმა მოიცავს ყველა სოფელს, ეს მოიცავს. Ანუ თქვენ ამბობთ, რომ თავარი თქვენი პრობლემა იყო, რომ ხალხთან არ ეყავით ახლოს. Ეს არის ერთადერთი თემა, რის გამოც გადაგირჩიეთ. ხისტები თავში დღეს უარი თქვენ. უფრო მეტი უნდა ყოფილიყავით მოსახლეობის გვერდით და მათ ჩართულობა უნდა ყოფილიყო უფრო მეტი. Გასაგები, ანუ ანალიზის შედეგად ამ დასკვნამდე მიხვედით. კი ბატონო. მაინტერესებს ეხლა როგორ აფასებთ იმ სიტუაციას, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის გაერთიანება სხვადასხვა პარტნიორებთან. დღესაც ვიხილეთ ჩვენ ეს ერთი ასეთი გაერთიანება, დღეს ხელი მოეწერა კახა ოქრაშვილი და ცეზარ ჩოშელი შემოგიერთდათ. ბევრს გაუჩნდა კითხვა თქვენს მხარდამჭერებს, ოპოზიციის მხარდამჭერებს, რომ ესეთი ხალხი, რომელიც ხან ერთ პარტიაშია, ხან მეორე პარტიაში, ჯერ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი იყო, მერე ოცნების, ეხა ისევ თქვენთან ბრუნდება, რაში ჭირდება ოპოზიციას და ნაციონალურ მოძრაობას? ჩვენ იო ჩვენი ქალაქის, ჩვენი ქალაქის გადმოსახედიდან მართლაც გასაყოფი და დასაკარგი ადამიანები არ გვაქვს. ჩვენი მთავარი მიზანი და ჩვენი მთავარი პრობლემა არის ბიძინა ივანიშვილი. და ყველაზე აქედან გამომდინარე, ვინც ამ ადამიანის წინააღმდეგ გაერთიანება 31 ოქტომბრის ჩათვლით, მართლაც მე პირადად ვსაც ვარ, გაუწოდა ჩემი ხელი, მიუხედავად პოლიტიკური გემოვნებისა. ანუ არ აქვს მნიშვნელობა არაფერს ამ ბრძოლაში, თქვენ ამას ამბობთ, ანუ ეშმაკსაც კი შეეკვრებით, თუ ივანიშვილის წინააღმდეგ იქნება? Ești mai puțin adevărat așa cum ești, magram. Poți la impoliticul zălas, visează că fapt ertia niște doar un vip zolot, îmi știu să spun, să cartul mă face cam antar visul plot, vizi nai, vă niște jos gar. Ce? Proșor saval, piradat, ertia pe polaze, poli. Am tu harut haruze bie, că vor sute signal, atumidan. Găsiți baton levan, ჩვენი. Ho, რაღაც ხმა ხმასთან არის პრობლემა, მე არ მესმის თქვენი ხმა. Ეხლა ისმის? დიახ, დიახ, ეხლა ისმის. დიახ, გისმენთ ბატონო, აქ ხო საუბარი არ არის მარტო იმაზე, რომ ხან ერთ პარტიაში ხო ხან მეორე პარტიაში, მაგალითად ის იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე პროპორციული სისტემის, რომლის რომელსაც ემხრობოდა ოპოზიცია და იბრძოდნენ ახალგაზრდები ქუჩაში იდგნენ და ასე შემდეგ. ანუ აი ყველაფერი დაივიწყო, შეიძლება თუ ის ივანიშვილის წინააღმდეგ იქნება? დღეს მართლაც ქართულ საზოგადოებას ყავს ერთადერთი დაუძინებელი მტერი, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. Და ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ვინც გაერთიანდება, მართლაც მეც პირადად ჯერა და ერთ-ერთი მაგალითი მე მოგიყვანეთ 2018 წელი. როდესაც 2012 წელს მე პირადად დაჯარაში მოიგო, მოგიგო ფურმან დუმბაძე. ის იყო ჩემი პოლიტიკური ოპონენტი. 2018 წელს მე გაუწოდე მას ხელი და ჩვენ ერთად დავდექით ამ ბრძოლაში, რადგანაც მასაც კარგად ესმოდა, რომ თუ 2012-ში ბიძინა ივანიშვილთან იყო და მოივიდა გამარჯვები, 2018-ში ის დარწმუნებული იყო, რომ ეს ადამიანი ფაქტიურად აკეთებს გენოციდს საქართველოს ქართველი ერის წინააღმდეგ. ეს ადამიანი ახორციელებს გენოციდს საქართველოს წინააღმდეგ. აქ როგორც მე დიდ სიტყვას არ ვიხმარ, მაგრამ გავშლი ეს როგორც ეკოგენოციდი, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში თავად მოგხსენება თითით მახინჯაურის, ციხის ძირის, უამრავი ტერიტორიები გადარგვა ეს ხეების ეკოლოგიური გენოციდი. ეს ადამიანი განიცდის დემოგრაფიულ გენოციდს, ადამიანი, რომელიც ეუნებას ქართველ ხალხს, საქართველოს მოქალაქეს, რომ წადი ევროპაში და არ ჩამოხვიდე, და თუ გნებავთ დღევანდელი ეტაპი, როდესაც კარანტინშია და ასეთ სიტუაცია ევროპის უამრავ ქალაქში, თუ გნებავთ მაგალითს გეტყვით კიევიდან, უამრავი ადამიანი, უამრავ საქართველოს მოქალაქეს უნდა დაბრუნება, მაგრამ იმის შესაძლებლობაც არ აქვს, რომ ჩამოვიდეს ქვეყანაში. არ მოყავს, ხელისუფლებას არ მოყავს საქართველოს მოქალაქე. გასაგებია, მაგრამ პრინციპებს არ აქვს მნიშვნელობა. ბატონო, მთავარი არის, არის ივანიშვილის წინააღმდეგ, თუ მთავარი არის პრინციპები? პრინციპები, რა თქმა უნდა, წინააღმდეგია, ჩვენ არასდროს არ დავდგებით იმ ძალასთან, რომელიც პრინციპებს ეწინააღმდეგება. ხო, ამას მომეხა კახა ოქრაშვილიც თქვენ პრინციპებს ეთანხმება. აი მაგალითად ნატო ჩხეიძე ავიღოთ, ხო? ის ჯერ კიდევ ასლან აბაშიძის დროს იყო ასლან აბაშიძის პარტნიორი. დღეს თქვენი პარტნიორია. მე იყო ივანიშვილის პარტნიორი, დღეს თქვენი პარტნიორია. უბრალოდ პატრიოტ ალიანსში იყო, მაბადიეთ.
დღეს თქვენი პარტია, ანუ ის რო ის პრორუსულ პარტიაში იყო, ის რო ის ასლან აბანამდე ასლან აბაშიძესთან იყო და ასლან აბაშიძეს პრორუსული იყო მოგეხსენებათ. ეს არაფერს არ მიშავს. თქვენთვის დღეს შეიძლება ნატო ჩხეიძე თქვენთან თქვენს გვერდით იყოს. Pero, am martivat gătit, că partea țarsului și arțaval, da, titulul Adamianis, țarsul și organul Hilal. Param, de unde îl des, ce mi s-a zrit, că dar spune Bolia, vom ravi, am îți spune că am mașit, trebuie să arit Adam Scoti Bzola, s-a cartulos ca dar ce ți-a zis. Vinsa de ora, gau pe te bia mesmis, mișul obaus, param, de unde îl des, vă desa țale, birtian de bia, erti, zivita din trei sinarde, pentru că profesarii sunt mișul. Pesarii tower. Cărgit, bătonu. Dacă zăiți că tu în campania dăvale mișa, să se tisă celțo de bit, nu s-a interesat să celțo de bă, băuși am aghimili gămoiți, nu băuși plășel va seriozul a dat cehedos. De el de bit ro, răsel de bit xalchis când am concretul și nu trovași, da s-a dar mișa. Tu da dăvale s-a dar isis. Nu mișa, olam gărgatut, stehlo Ucraina și Kievșia. Nu știu, faritoricolia, bune primia. Par Ucraina și ea, fi donați ganați ca de acolo, am avut seminarul, activul rata Chartului, Sakartvelos politica și, tina s-a arce un proces și, isic neba activuri, da, patlați tavale, mișas, aramartu mișas tavalo, aramet tavare momentiarul, ca vi tot, o să pleu pismo tone. Te strasace, pe las, pe nace gezbeba, o smena, ok, ajara și va gete, am ispirvelat experiment, testul regim și, s-a dat online platforma ca ixneba, და ყველა სოფელს, ყველა თანამოქალაქეს, ყველა ბათუმას ექნება თავისი მოსაზრების დაფიქსირება, არამატო შაბლონური, რომ ვიღაც ბიუროკრატმა ან პარტიამ გადაწყვიტოს ჩვენ რას გავაკეთებ. ჩვენი მნიშვნელოვანია, ჩვენი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ყველამ თავისი თუნდა მოსახლეობის ჩართულობით უნდა გადაწყდეს, თუ სად რა უნდა გაკეთდეს და აუცილებლად ეს უნდა ისახოს ჩვენს პროგრამაში. და აუცილებლად მეორესაც გეტყვით, ეს პროგრამა არ შეჩერდება მხოლოდ საათიანას არჩევ. Ჩვენი მიზანია რომ ეს გავაგრძელოთ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ 31 ოქტომბერს როგორც გამარჯვების შემდეგ ეს დავნერგოთ როგორც ერთიანი პლატფორმა ხალხის ჩართულობა კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღებად. გასაგებია ხო ნუ თქვენ კიდე ამას იმეორებთ რომ ხალხის ჩართულობა იყო პრობლემა მე მართლა მიგვის რომ ამაზე მეტ პრობლემას ვერ ხედავთ თქვენს მართლობაში ხა აღარ გავამახვილი ამაზე ყურადღება თქვენ 9 წელზე აღარ მინდა საუბარი მაგრამ ნუ მე მეგონა რომ უფრო მეტ დასკვნას გამოიტანეთ წარსულიდან თუმცა ну თქვენი ანალიზი თქვენი ანალიზია უბრალოდ როცა ვკითხულობთ სად არის მიშა იქ გულისხმობა ის რომ ქართულ პოლიტიკურ პროცესში ის არის დისტანციურად ჩართული და ყოველ წელიწადს უფრო სწორად ყოველ არჩევნებზე ხალხს ეუბნება რომ ჩამოვალ მოვდივარ მაგრამ არ მოდის და ეს შეიძლება ბევრში იმედ გაცრუებას იწვევდეს პირიქით ну მე არ არის იმიტომ რომ კარგად ხედავთ რომ საქართველოს ხელისუფლება საქართველოს მესამე პრეზიდენტი აქცია დევნი მე მგონი ყველა კარგად ხედავთ რომ ჩამოსვლა უნდა კიდევაც ჩამოვიდოდა, მაგრამ მისი განცხადება, მე მგონი, მნიშვნელოვანი იყო საქართველოს საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ის ბუა რომ არჩევნებამდე დღეს ჩამოდის, ხვალ ჩამოდის, მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ჩამოვა აუცილებლად არჩევნების შემდეგ. გამარჯვების შემდეგ ჩამოვა და მე ხო, გასაგებია, ანუ ეხა გამა, ანუ ზამზარეულზე ჩამოვა, ესე გამოვიდა, ხო, საბოლოო ჯამში. ანუ ვიღაცები აქ იბრძოლებენ და მე ის ჩამოვა გამზადებულზე. Nu mi-aș spune, ratum, zamzareu. Este gama, ha, gama, džubi, șept, ho, și ceamova, am asta niște tavs, ho, este. Zamzareu, verda, că te-ar pe vitu, era pe fam zamzareu, este sari septiani, cu etnis, strategia, a carac, nu știu, loba, sakartolus, mi-aș spune, prezidenti, ikneba, tu vreau sakartolus, mokolake, o la mi-aș spune, da, vitu. Mi-aș spune, da, is, blokebi, ga, ertianeba, e masa, ce-mi s-a porebar, o ce-i nu da, pola, ertat, ga, ertian. Dar ce e heba la distanțiul ceartulobas, de unde îl vezi, este dat COVID-19 în Europa și, factura, la heba ce mi țin asta arce în campania, ceartulobita asta. Param zamzareu, să vedem dacă e dat pe pit, cartul nu. Așa, am odis, pe urmă, asta e aricua, e strom, ai acheha, magaltet. Humrobatski gačta, odsne bi sam nadgleba i humresrom, Miša, tako bi da čamo svoza, vaša lom ize čamo video, ono raše upete da, ra čamo video, am sa humaro tema dikca es, ola perida, no beuma zogma tkua, rom, ano, aha, am ha humau da im zolo saak, da. Mere, Miša, čamo va, tu moji geb, čamo volim, tu ar moji geb, no, ar čamo va, da. Ase ik neba marta. Čamo va, čamo va, da, Rogorska nadskada arče, ono bišem dek, Rače, hleba, humrobas, ყველა სტავის გააჩნია ვიხუმროთ მაგრამ ჩემი გადაწყვეტილება მართლაც თებერვლის თვიდან უკრაინაში ყოფნით არასდროს არ შემიჩერებია ფიქრი საქართველოზე
და ჩამოსვლაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ გაჭირვების დროს, ამ განცდის დროს, რომელიც ერთ-ერთი ჩვენს ქვეყანას, უნდა დავდგეთ ჩვენ ხალხთან ერთად. გასაგებია, მაგრამ რომ არ ჩამოსულა რა თანამდებობისთვის. Tu gavili, 2016 წლის არჩევნებს, 2020 ნასხოვდება იმით, რომ 2016-ში tu ochonda განაცხადი, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში შევსულიყავით და გამხდარიყავით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, ეს არ მაქვს ეს განცხადება. Მე პირდაპირ თქვენი ეთერით ვაცხადებ, მე არ ვიბძი თანამდებობისთვის. Mă vibzi, cartul e halte zgârze, tavi sunt plăbi sfârșit. Are ikne vit, arce aceris, arce nevșia mirat, nu ați luat asta, arce parla sa cartul sa parlament. Mă vibzi, nu ați luat asta, sa cartul sa parlament, ci majoritar. Hoda, kibaton, nu este ce o tanam de oba, ha deputatul, arari, marti, patara tanam de oba, sa cartul sa parlamentar. Pardon, Levan. Tu ai nașa într-o Ucraina și Hal, tu Ucraina și Gecirat tanam de oba, ce s-a bamisat? Pe ușa aș să te checi tu arom, cum agram Ucraina și ratom miatoves cu la feri sac me, anu așa l-am izemat miatova, mișa spir de barom miatove sac situația, anu rădăcina seriozul e asta ti dăm ochi de bule barom, ik ce aștept trăva să am de obi bze dai nici net, sac nu da care câte bine ta, uțeb datove ta ți am aștept. Omer, martie asta, Sakartvelos momovali, როგორც Ucraina zegadis, i se dat Ucraina momovali Sakartvelos zegadis. Aram, მნიშვნელოვან მომენტში, რა თქმა უნდა, რთული იყო ჩემთვის გადაწყვეტილების მიღება, პრეზიდენტ ზელენსკისთანაც ჰქონდა ზუსტად 12 აგვისტოს შეხვედრა. Და ამის პირადად მივიღე გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამ დროს, ამ წუთისთვის მე ჩავთვალე, რომ უნდა დავდგე ქართველი ხალხის წინაშე და კონკრეტულად აჭარაში, ბათუმში, ჩემს გუნდთან ერთად, რომელიც 8 წლის განმავლობაში ვიღავით ოპოზიციაში, მაგრამ დარწმუნებით გეუბნებით, რომ 31 ოქტომბერი იქნება ჩვენი გამარჯვება. Ხო, მესმის ევროც ხარ ამას ვამბობ, რამდენად სერიოზულია ეს, ან წინ და უკან სიარული. Ხო, აქ ცდილობთ, რომ წახვედით უკრაინაში, იქ დაინიშნოთ რაღაც თანამდებობაზე, ხა აქ წამოხვედით არჩევნები, თუ წააგებთ არჩევნები, ისევ წახვალთ უკრაინაში და ისევ იქ იმუშავებ? Მე ვრჩები საქართველოში. Მე ვაგრძელებ ბრძოლას ბოლომდე. Კეთო, რამდენად წარმატებულია თქვენი საქმიანობა, ან იყო უკრაინაში, მარტო თქვენ არ გულისხმობთ იგივე სააკაშვილს, ხო ამაზეც ბევრს საუბრობენ და მათ თითქოს იმიტომ მოგინდა თქვა ვაკეთ წამოსვლა, რომ იქ ვერანაირ წარმატებას ვერ აღწევთ. მე გეტყვით ახლა წარმატებას რაც შეეხება, თებერვალში გადავედი, 12 მარტს იქნა დანიშნა განხორციელებული პრეზიდენტის ოფისში საინვესტიციო საბჭოს დივნად. Და უფრო მეტიც, ივლისის თვეში მოხდა ჩემი მეორე თანამდებობაზე დანიშნა, ეს არის უკვე უკრაინის მთავრობაში, საინვესტიციო სააგენტოში, სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ დავინიშნა. Ეს ორი თანამდებობა იყო ერთგვარი გაერთიანება, შექმნილი იყო დიდი საინვესტიციო სააგენტო მთელ უკრაინაში, რათა მოგვეზიდა ინვესტიციები. Მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ყველამ კარგად ხვდებით, რომ 12 მარტის დანიშნა და 15 მარტს ზუსტად ჩაიკეტა უკრაინა და ფაქტორად მიყო მთელი მსოფლიო, სირთულეებთან იყო, მაგრამ წარმატებული იყო და მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინას წარმატება იქნება ძალიან მალე. Ანუ მაინც კორონას ბრალია ეს სიტუაცია თქვენ. ბატონო, ანუ კორონას ბრალია თუ რამე პრობლემა იყო, ხო, როგორც ხვდები, თუ წარმატება არ იყო უკრაინაში? Სამწუხაროდ ისევ გაითიშა. Კარგი, კი ბატონო, დავემშვიდობები მაშინ. ხმა, ვაისმის. ხო, ბატონო ლევან, ბოლო კითხვა მქონდა, ანუ ვცდილობდი დამეზუსტებინა თქვენი ნათქვამი, რომ თუ რაღაც განსაკუთრებულ წარმატებას ვერ მიაღწიეთ, ამბობთ, რომ ეს კორონა დაემთხვა და ამიტომ მოხდა, როგორც ვიღოთ. არა. ეს უბრალოდ, რა თქმა უნდა, უფრო აქტიური ვიქნებოდით, უფრო მეტი ჩართულობა იქნებოდა. Potențialul Ucrainei s-ar izudidesi, aflat pe Hana Romelic, ca acnia, pe la resurse. S-a întâmplat o fondă probleme, mi-a zvelit heli suplebi din atmosfera, mi-a zvelit de usahem tipo, acea bază de psihologi, scherzui, s-a întâmplat usahem tipo, dar în acel iar usahem tipo economic, s-a înactivat aici cu Ucraina privatizații procesi, i-au pe ori portis concesia și gațemis facti, ყველა დიდი სასტუმროს ქრისტიანიზმის ნეპროს პრივატიზაცია. Ეს პროცესები დაიწყო. Რა თქმა უნდა, კორონამ ყველა შეუშალა. Ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაც დონეზე ჩაკეტილობა იყო, ხალხი ვერ მოძრაობდა, ინვესტორები ვერ მოძრაობდნენ, მაგრამ მე ჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინა იქნება წარმატებული.
და უკრაინის წარმატება, რა თქმა უნდა, არის საქართველოს წარმატებაც. Გასაგებია, კარგი, დიდი მადლობა ბატონ ლევან. ლევან ვარშავლომიძე გვერთვებოდა ბათუმიდან, ის არის ნაციონალური მოძრაობის და გაერთიანებული ოპოზიციის მაჟორიტარობის კანდიდატი ბათუმში. დაგველოდოთ რეკლამის შემდეგ დიმიტრი ხუნდაძე იქნება ჩვენი სტუმარი.